გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ნინო სამნიაშვილი, მოგესალმებით. დღევანდელი გადაცემის თემაა ადგილობრივი განვითარების ჯგუფები. ვისაუბრებთ, როგორ მუშაობს კახეთში სამოქალაქო პლატფორმა სოფლის განვითარებისთვის, რა სარგებლობას იღებენ ადგილობრივები და რა სამომავლო პერსპექტივები აქვთ. რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ადგილობრივი განვითარების ჯგუფები კახეთის სხვა მუნიციპალიტეტებშიც. ჩვენი სტუმრები არიან ჯუბა მარუაშვილი, ქია საერთაშორისო კავკასიაში სოფლის განვითარების პროექტის მენეჯერი და ილია საყვარლიშვილი, მაჟორი გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს წარმომადგენელი. გარეკეთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომრებზე 0353 22 33 30 ან 571 72 02 07 და დასვით თქვენთვის საინტერესო კითხვები პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობთ და ხართ ჩვენი სტუმრები. მადლობა, რომ ჩამოგზავნდით ლაგოდეხიდან. პირველი კითხვა თქვენთან მექნება, ჯუბა, რა სიკეთე მოუტანა ადგილობრივი განვითარების ჯგუფებმა რაიონის მოსახლეობას? მოგესალმები, მიესალმები მაყურებელს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ევროკავშირის ხარდაჭერით 2015 წლიდან საქართველოში დაიწყო აბსოლუტურად ახალი პროცესი, ეს არის სოფლის განვითარების საპილოტე პროექტები, რომელიც დაიწყო საპილოტე რეჟიმში ლაგოდეხში, ყაზბეგსა და ბორჯომში. და აი ამ პროექტების, ამ პროგრამის მთავარი მიზანი გახდათ ის, რაც ევროკავშირში უკვე საკმაოდ მრავალი წელია მიმდინარეობს, ეს არის ლიდერ მიდგომის განხორციელება, რაც გულისხმობს ადგილობრივი კონკრეტული ტერიტორიის განვითარების დაგეგმას, ადგილობრივი მოსახლეობის და ადგილობრივი აქტორების ჩართულობით. შესაბამისად, ეს პროცესი დაიწყო ლაგოდეხშიც 2015 წელს და პრაქტიკულად ამ ორი წლის განმავლობაში ამ პროცესმა გაიარა საკმაოდ წარმატებით, ეს სატესტო რეჟიმი, თუ შეიძლება ასე ითქვას, რადგან პრინციპში სამივე მთავარი კომპონენტი, რომელსაც ევროკავშირის ეს პროგრამა გულისხმობდა, ეს გახდათ ადგილობრივი განვითარების ჯგუფების ჩამოყალიბება, შემდეგ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის განვითარების სტრატეგიული დოკუმენტის შექმნა და ამ სტრატეგიულ დოკუმენტზე დაყრდნობით უკვე სხვადასხვა სოციალური და ეკონომიკური ინიციატივების ხარდაჭერა. შესაბამისად, ლაგოდეხის განვითარების ჯგუფი არის ჩამოყალიბებული, ამას წინ უძღოდა გარკვეული მოსამზადებელი სამუშაოები, წინ უძღოდა ყველაზე მთავარი პრინციპის დაცვა, რომ ეს ყოფილიყო პროცესი ნამდვილად მონაწილეობით და აქ ჩართული ყოფილიყო ადგილობრივი მოსახლეობა. დიახ, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ამან გარკვეული დრო წაიღო იმ კუთხით, რომ ჩვენ პრაქტიკულად ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში მოგვიწია შესვლა, მუშაობა, საინფორმაციო კამპანია. კვლევებს ატარებდით? იცით რა არის, რა თქმა უნდა, კვლევები მომდევნო ეტაპზე ჩატარდა, მაგრამ ეს არ არის რაღაც სტანდარტული კვლევითი პროცესი. დიახ, რა სახის კვლევითი ხელმძღვანელად იყო ფოკუს ჯგუფები? მეთოდოლოგია, რომლითაც ეს პროექტი განხორციელდა, ეფუძნებოდა და ეფუძნა ესპანურ გამოცდილებას, ანდალუზიურ გამოცდილებას. პროექტის პარტნიორი გახლავთ ETIAS ფონდი, ესპანური ორგანიზაცია. შესაბამისად, ეს მეთოდი უკვე იყო კარგად აპრობირებული ესპანეთშიც, ანდალუზიაშიც და ჩვენს პრაქტიკულად არა თქვათ პირდაპირ გადმოვიღეთ, ამარამედ რა თქმა უნდა ადგილობრივ კონტექსტს მოვარგეთ და ძირითადი მეთოდოლოგიით წავედით. პრაქტიკულად ყველა სოფელში ყოველგვარი წინასწარი კითხვარების, წინასწარი შეკითხვების, შეგროვების და თქვათ მომზადების გარეშე, ყველა სოფელში, როდესაც მომზადდა შეხვედრები და დაინიშნა ასე თქვათ შეხვედრების დრო, დაისვა ერთი მარტივი შეკითხვა, რა ჭირდება სოფელს და გაკეთდა პრაქტიკულად პრობლემათა ხე თითოეულ სოფლის მაგალითზე. და თვითონ ადგილობრივები საუბრობდნენ პრობლემების შესახებ. რა თქმა უნდა, აქ ჩართული იყო პრაქტიკულად, ესე იგი, მოსახლეობა, უბრალო მოსახლეობა, ვისაც სურვილი ჰქონდა, რომ თქვა საკუთარ პრობლემებზე საუბრა. შესაბამისად, პრობლემათა ნუსხა და პრობლემათა ეს მასშტაბი იყო ძალიან ფართე, დაწყებული თქვა სოციალური მიმართულებებიდან, დამთავრებული თქვა სოფლის მეურნეობა, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ ამ მეთოდით წავედით, შემდეგ ეს პრობლემები გადაჯგუფდა უფრო ფართე მიმართულებებში და აი ამის მიხედვით უკვე სოფელმა დაასახელა
აი ეს ადამიანები, ვინც შემდეგ ადგილობრივ განვითარების ჯგუფში არის. დიახ, სანამ უკვე ბურთლად ვისაუბრებთ ამ პრობლემებზე, მინდა მოსახლეობას ვაჩვენოთ სიუჟეტი, რომლისგანაც შექმნებათ გარკვეულ შთაბეჭდილებას, თუ როგორ მუშაობს საქართველოში ადგილობრივი განვითარების ჯგუფები. ვნახოთ ეს სიუჟეტი. მე როგორც მოთყობინებენ, რამდენიმე წამში გვექნება შესაძლებლობა, რომ სიუჟეტი გავიდეს ეთერში. უკვე სატელეფონო ზარიც არის, მაგრამ მოგონებით. ევროკავშირი საქართველოსი სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის არაერთ პროექტს ახორციელებს, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმპარდის პროგრამა, რომელიც რვა მუნიციპალიტეტში ეგრეთ წოდებული ადგილობრივი განვითარების ჯგუფების ანუ ლაგების ჩამოყალიბებას გულისხმობს. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ევროკავშირმა საქართველოს 180 მილიონ ევრომდე გრანტი გამოუყო, რაც თითქმის 500 მილიონი ლარია. We have an EU program. Ჩვენ გვაქვს ევროკავშირის პროგრამა ENPARDI, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ საქართველოსი ადგილობრივი განვითარების ჯგუფების ჩამოყალიბებისა და ხელშეწყობისათვის 180 მილიონ ევროს გამოყოფს, რაც დაახლოებით 500 მილიონი ლარია. ეს ყველაფერი სოფლის მეურნეობისა და ზოგადად სოფლის განვითარების სტიმულირებას უზრუნველყოფს. ENPARDI-ს პროექტები თითქმის მთელ საქართველოში ვრცელდება. Agriculture and rural development. ევროკავშირის პროგრამა ENPARDI-ს ფარგლებში სოფლის განვითარების ახალი პროექტები ქედასა და ხულოს მუნიციპალიტეტებში დაიწყო, სადაც სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის ჯამში დაახლოებით 4 მილიონი ევრო დაიხარჯება. განახორციელებს არასამთავრობო ორგანიზაცია სენი და კარიტასი შესაბამისად ქედასა და ხულოს მუნიციპალიტეტებში და მე შემძლე სრული დარწმუნებით ვთქვა, რომ ეს მხარდაჭერა აჭარაში ორი მუნიციპალიტეტის მიმართ არის მხოლოდ დასაწყისი, ვინაიდან მომდევნო პერიოდებში კიდევ უფრო მეტი დახმარება მოდის. როგორც სხვა მიმდინარე პროექტებში აჭარაში ეგრეთ წოდებული ლიდერ მიდგომა დაინერგება, შეიქმნება ადგილობრივი განვითარების ჯგუფებიც, რომლებიც აღნიშნულ რაიონებში პრიორიტეტული საკითხების გამოვლენასა და განვითარების სტრატეგიის შემუშავებაზე იზრუნებენ. სტრატეგიაზე დაფუძნებით კი საგრანტო კონკურსი გამოცხადება, რომელშიც მონაწილეობის მიღება და საკუთარი ბიზნეს ინიციატივების წარდგენა ადგილობრივებს შეეძლებათ. ლიდერ მიდგომა სოფელ ადგილების კომპლექსურ სოფლის მეურნეობასთან ერთად სხვა მიმართულებების ჯაჭვურ განვითარებას გულისხმობს, რომლის მთავარი მიზანიც მუნიციპალიტეტის ეკონომიკურ-სოციალური გაძლიერებაა. ადგილობრივი ეკონომიკის დივერსიფიცირება, ინიციატივების შემუშავება და მისი განხორციელება, სტარტაპების დაფინანსება, ეს ყველაფერი უზრუნველყოფს ეკონომიკის განვითარებას ადგილობრივ საჭიროებებზე დაყენებას, რაც თავისთავად საქართველოს ხელს შეუწყობს ევროკავშირთან დაახლოებაში, თავისუფალი სავაჭრო და ასოცირების შეთანხმების უკეთ გამოყენების თვალსაზრისით. ძირითადი მიმართულება ეს არის სოფლის განვითარება თავისი ფართო გაგებით, რომელიც მოიცავს როგორც სოფლის მეურნეობის, ასევე სოფლის ეკონომიკის, გარემოს დაცვის, ინფრასტრუქტურული, სოციალური და სხვა ტიპის პროექტების განვითარებას. ევროკავშირთან დაახლოებისთვის სოფელ ადგილების განვითარებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. როგორც იანუ შერმანი ამბობს, ასოცირების შეთანხმების მიზნების შესასრულებლად მსგავსი პროექტები უმნიშვნელოვანესია საქართველოს განვითარებისა და თანამედროვე სტანდარტების დანერგვისათვის. სწორედ ამ მიზანს ემსახურება საქართველოში ევროკავშირის სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამა ENPARDI-ც. We are very much committed to working together with Georgia. ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ვითანამშრომლოთ საქართველოსთან. გვაქვს ასოცირების შეთანხმება, რომლის ამოცანაა, რომ უფრო ახლოს მიიყვანოს საქართველო ევროკავშირთან. მოახდინოს მისი ინტეგრირება ევროკავშირის ბაზრების მოთხოვნებთან. ამისთვის აუცილებელია ქვეყნის მომდევნო განვითარება, მისი ევროპულ სტანდარტებთან მიახლოება. ეს ყველაფერი ვერ მოხდება სოფელ ადგილების განვითარების გარეშე. შემიძლია გითხრათ, რომ მთელი ქვეყნის წარმატება დაუახლოვდეს ევროპას, პირნათლად შესრულდეს ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები. დამოკიდებულია იმაზე, მოახერხებთ თუ არა ჩვენ სოფელ ადგილების შესაბამის განვითარებას. სწორედ ეს განაპირობებს საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსების დახარჯვას სოფლისა და სოფლის მეურნეობის განსავითარებლად. სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამის ENPARDI-ს დახმარებით საქართველოს სამ მუნიციპალიტეტში, ბორჯომში, ლაგოდეხში, ყაზბეგში პროექტი უკვე წელიწადზე მეტია მიმდინარეობს. წელს კი მათ რიცხვს კიდევ 5, ახალქალაქის, თეთრი წყაროს, დედოფლისწყაროს, ქედისა და ხულოს მუნიციპალიტეტები შეემატა. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი და მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ დისკუსია ხორციელდება ტელეკომპანია გურჯანის მიერ აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის პროექტის ფარგლებში. სატელევიზიო პროგრამის დაამზადება შესაძლებელი გახდა ამერიკელი ხალხის მხარდაჭერის შედეგად ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით. სატელევიზიო პროგრამის შინაარზე პასუხისმგებელია ტელეკომპანია გურჯანი, შესაძლოა არ გამოხატავდეს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ან აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის შეხედულებებს.
ახლა მოტყობინებენ, რომ ზარი არის ეთერში და შეგვიძლია ჩავხვდეთ მაყურებელი გისმენთ. მილე სალმები თქვენს უმრებს და ერთი შეკითხვა მაქვს ასეთი. რამდენ წლიანია ეს პროექტი? როგორ დაინერგება კახეთის სხვა მუნიციპალიტეტებში და ვინ გააკონტროლებს ამას, ხომ არ ექნება კორუფციის შემთხვევები? დიდი მადლობა. მადლობა რომ დარეკეთ პირდაპირ ეთერში. ისე თქვენ ჯობია რომ პროექტი ორწლიანი გახდა 2015-17 წლები, ანუ პირველი ეტაპი დასრულდა დღეს ამ ორწლიანი ფაზის და ხვალიდან პრაქტიკულად შემდგომი ორი წელი მოგვიწევს მუშაობა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში. ეხლა რა შეეხება თვითონ გეოგრაფიულ არეალს, ამ შემთხვევაში ევროკავშირმა მისი პარტნიორების მეშვეობით, განმახორციელებელი ორგანიზაციების მეშვეობით, უნებრივია განისაზღვრა მუნიციპალიტეტები, სადაც ეს პროგრამები უნდა განხორციელდეს. ლაგოდეხი რა კრიტერიუმის მიხედვით შეირჩა, საინტერესოა? ლაგოდეხის გარდა იყო თქვა სხვა მუნიციპალიტეტებზეც ასე გამოცხადებული, მაგრამ ამ შემთხვევაში ქია საერთაშორისო კავკასიაში ჩვენმა ორგანიზაციამ სწორედ ლაგოდეხზე დაწერა პროექტი ეს სოფლის განვითარების მიმართულების და კრიტერიუმი ლაგოდეხი თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე არის საკმაოდ დივერსიფიცირებული სასოფლო-სამეურნეო, ტურიზმის და სხვადასხვა მიმართულებებით. შესაბამისად იძლევა ძალიან დიდ შესაძლებლობებს განვითარებისთვის და განვითარებისთვის ბევრ სფეროში. რა შეეხება კახეთის მასშტაბით ამ პროგრამების განხორციელებას, სულ ახლახანს დაახლოებით ერთი წელია, რაც დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტი შეუერთა სოფლის განვითარების პროგრამას, იქ სხვა განმახორციელებელი ორგანიზაცია ჰექსეპერი ახორციელებს ამ პროგრამას. ჯერჯერობით კახეთის მასშტაბით მხოლოდ ლაგოდეხსა და დედოფლის წყაროში ეს პროგრამები მიმდინარე. რა შეეხება ზოგადად არეალის გაფართოებას და სხვა მუნიციპალიტეტებში ამ პროცესის შესვლას, ჯერჯერობით ეს ჩვენთვის როგორც განმახორციელებელი ორგანიზაციებისთვის ჯერჯერობით უცნობია. ვიცით, რომ გეოგრაფიული არეალი გაფართოვდა, ის გაიზარდა სამი მუნიციპალიტეტიდან რვა მუნიციპალიტეტამდე. თავიდან ეს იყო ლაგოდეხი, ყაზბეგი და ბორჯომი, შემდეგ ამას დაემატა დედოფლის წყარო, თეთრი წყარო, ახალქალაქი, ხულო და ქედა აჭარაში. მაყურებელს ჰქონდა კითხვები, აი კორუფციული ნიშნები შეიძლება თუ არა, რაღაც ეჭვები გაუჩნდათ ამასთან დაკავშირებით? დიახ, რაც შეეხება ზოგადად ამ პროცესს, მთელი ამ პროცესის ღირებულება განხლავთ ის, რომ ეს არის ძალიან ღია და საზოგადოებრივი პროცესი. ანუ აქ არ არის, ეს არ არის თქვათ ჩვეულებრივი სტანდარტული საგრანტო პროგრამა, როდესაც თქვათ რომელიმე ორგანიზაცია შედის მუნიციპალიტეტში და ახორციელებს რაიმე პროგრამას და თვითნებურად იღებს გადაწყვეტილებებს, თქვათ რაიმე პროგრამების შერჩევაზე ან თქვათ რაიმე მიმართულებების შერჩევაზე. ეს ასე არ ხდება და სწორედ ადგილობრივი განვითარების ჯგუფი ლაგი გახლავთ ის საზოგადოებრივი გაერთიანება, სადაც თავსიყრის აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანები და სწორედ მიმართულებებისა თუ პროექტების შერჩევა ხდება ერთად ამ ადამიანების მიერ. ანუ აქ არ არის ასე ვთქვათ შემთხვევები, როდესაც ვთქვათ ერთი ან ორი ან ვიწრო წრეში, რაღაცა დაკეტილ წრეში ხდებოდეს გადაწყვეტილების მიღება. მთელი ამ პროცესის ღირებულება გახლავთ ის, რომ თავად საზოგადოება, ლაგოდეხის მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ ლაგოდეხის განვითარების ჯგუფში გაწევრიანებულია 125 ადამიანამდე 15-ვე თემიდან, არჩეულია მართველობითი საბჭო 15 კაციანი, რომელიც იღებს გადაწყვეტილებებს და წარუდგენს შემდეგ აი ამ დანარჩენ 100 ადამიანს საბოლოოდ დასამტკიცებლად. ამიტომ პროცესი არის ძალიან გამჭვირვალე, ძალიან ღია, ძალიან დემოკრატიული. ვერცერთ თქვათ სექტორს იქნება ეს ადგილობრივი თვითმმართველობა, იქნება ეს კერძო სექტორი თუ სამოქალაქო სექტორი, ვერცერთ სექტორს არ აქვს, არცერთ სექტორს არ აქვს იმის ასე ვთქვათ სურვილის და ამავე დროს ინსტრუმენტიც, რომ რაღაცა ვთქვათ დამოუკიდებლად მიიღონ ცალკე გადაწყვეტილებები. ამიტომ თუ თქვენ ლაგოდეხის პროექტებს გადახედავთ, ლაგოდეხში მიმდინარე პროცესებს გადახედავთ, პრაქტიკულად ასეთი ტიპის რაიმე ტიპის დაშვებაც კი გამორიცხულია, რომ ვთქვათ იქ შესაძლოა იყოს რაიმე ნეპოტიზმისა და კორუფციაზე საუბარი, იმიტომ რომ პროცესი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გახსნილი და ამაში იღებს გადაწყვეტილებებს იღებს ხალხი თავად.
Да, განვითარების სტრატეგიის დოკუმენტის შემუშავებას. Ეს იყო პრაქტიკულად პირველი ფართომასშტაბიანი მუშაობა, რომლის შედეგადაც ლაგოდეხის მუნიციპალიტეტმა მიიღო აბსოლუტურად ღრმა ანალიზზე, რაც თავარია ძალიან მაღალ ჩართულობაზე დაფუძნებული, საზოგადოების მოსახლეობის ძალიან მაღალ ჩართულობაზე დაფუძნებული განვითარების დოკუმენტი. გზამკვლევი, პრაქტიკულად მიმართულების მიმცემი დოკუმენტი, რომელიც ძალიან ნაკლად ამბობს თუ საით რა მიმართულებით უნდა განვითარდეს ლაგოდეხი. რა მიმართულებით უნდა განვითარდეს ლაგოდეხი ამ პროექტის თანახმად? რა თქმა უნდა, პრიორიტეტულ მიმართულებებს შორის უმთავრესი განისაზღვრა ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, ინფრასტრუქტურა, სოციალური მიმართულებები, რომელშიც შედის მაგალითად ახალგაზრდული მიმართულებები, ქალთა ჩართულობა, ეთნიკური უმცირესობების გაძლიერება და ჩართულობა მიმართულებით და რა თქმა უნდა გარემოს დაცვა, რომელიც პრაქტიკულად არის ჯაჭვურ კავშირში ყველა პრიორიტეტულ მიმართულებებთან. აი, სოფლის მეურნეობა როგორ ვითარდება მას შემდეგ, რაც უკვე ადგილობრივი ჯგუფები შეიქმნა? ამ პროცესის მთელი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა გახლავთ იმაში, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ სოფლის ისეთ მნიშვნელოვან სექტორში, როგორც არის სოფლის მეურნეობა, რომელიც ვთქვათ, კახეთისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან პრაქტიკულად ეკონომიკის უდიდეს ნაწილს სწორედ სოფლის მეურნეობა ქმნის, ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ ერთის მხრივ ინფორმაციის მიწოდებაზე მოსახლეობასთან, მეორეს მხრივ წავახალისოთ, ვთქვათ, ინოვაციები, სიახლეები და რაც თავარია ამავე დროს ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით იქნება, ეს ყველაფერი გათვლილი იყოს სტანდარტებზე, გათვლილი იყოს იმ, ვთქვათ, მოთხოვნებზე, რომელიც, ვთქვათ, ლაგში ჩართული ჯგუფებისთვის რამდენად ადვილად ხელმისაწვდომია ინფორმაცია, მაგალითად, როგორ გაიტანონ პროდუქტი ევროკავშირის ბაზარზე? კი ბატონო. ლაგი არის სწორედ ის პლატფორმა, რომელიც იძლევა შესაძლებლობას, საშუალებას, რომ სწორედ ასეთი ტიპის ინფორმაციაზე კონდეს ლაგის წევრებს უფრო მაღალი ხელმისაწვდომობა. სულ ახლახანს ჰქონდა მაგალითად სპეციალური ტრენინგები, სპეციალური შეხვედრები, საინფორმაციო შეხვედრები თემატური ჯგუფის, ეს იყო სასოფლო-სამეურნეო თემატური ჯგუფის შეხვედრა, სწორედ DCFTA-ის მიმართულებით. ბოდიში გაწყვეტინებ, ძარია ეთერში და მნიშვნელოვანია მაყურებელსაც მოусმინოთ. გისმენთ, დიდი მადლობა, რომ დარეკეთ სტუდიაში. გამარჯობა. მოგესალმებით. მაინტერესებს ადგილობრივი ჯგუფების შექმნისა და კერძო პროექტის განხორციელებისას თუ შეგხვდათ რაიმე პრობლემები? გამოწვევით. მადლობა, რომ დარეკეთ. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. საინტერესოა. რა თქმა უნდა, გამოწვევები, როდესაც საუბარი გვაქვს მონაწილეობით დემოკრატიას და მონაწილეობით პროცესზე, აქ აუცილებელია, რომ რაც შეიძლება ვიყოთ პრინციპულები იმასთან, იმ მთავარ პრინციპთან მიმართებაში, რომ ეს მონაწილეობა იყოს რეალური. ან მოსახლეობა რეალურად იყოს ჩართული და ვთქვათ არაფორმალურად, ვთქვათ, რაღაც ეგ ვიწრო ჯგუფებით, ვინმე წარმომადგენლობა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენთვის გარკვეულწილად წაიღო ძალიან დიდი დრო იმ მიმართულებით მუშაობამ, რომ მოსახლეობა რეალურად დაგვერწმუნებინა. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ჩვენ გვაქვს გამოცდილება, ვთქვათ, შორეულ წარსულშიც, როდესაც, ვთქვათ, მოსახლეობასთან მიდიან, ესაუბრებიან, მაგრამ საბოლოოდ მოსახლეობას არ ჯერა, რომ როგორ შეიძლება მათი გადაწყვეტილებით, მათი მონაწილეობით ჩვენ როგორ მოახერხეთ მათი დარწმუნება? ჩვენთვის ამ შემთხვევაში ლაგოდეხი აღმოჩნდა ტერიტორია, მუნიციპალიტეტი, ადგილი,
სადაც რომელიც პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ მაინცდამაინც განებიურებული არისო ამ დონორთა ასე ვთქვათ ჩართულობით, მუშაობით და მასშტაბურად პრაქტიკულად ნამუშევარი არისო არც ერთი ვთქვათ ორგანიზაცია, რომელიც ასე მასშტაბურად განვითარებაზე იმუშაობდა. მას შემდეგ რაც ეს საინფორმაციო კამპანია დაიწყო და მოსახლეობას შეეძლო ძალიან მარტივი და გულწრფელი გზავნილებით, რომ ჩვენ ვართ აქ იმისთვის, რომ თუკი თქვენ ჩაერთვებით, თუკი თქვენ მონაწილეობას მიიღებთ, თუკი თქვენ გახდებით ადგილობრივი განვითარების ჯგუფის წევრები, თქვენ შეძლებთ, რომ რეალურად მიიღოთ გადაწყვეტილებები იმ პრიორიტეტების განსაზღვრაში და შემდეგ ხარდაჭერაში, რომელიც თქვენ სოფელს ჭირდება. და ამის საუკეთესო მაგალითები უკვე გვაქვს, როდესაც მაგალითად ლელიანის სოფელ ლელიანის კულტურის სახლის რეაბილიტაცია მოხდა ერთობლივად და ეს იყო პრაქტიკულად მთელი ამ თემის მოთხოვნა და თხოვნა და შემდეგ მოხდა ინიცირება ასეთი ტიპის პროექტების არამხოლოდ აქ სხვა მიმართულებითაც. შესაბამისად გამოწვევები ქალბატონის შეკითხვას რომ დაუბრუნდეთ, გამოწვევა ყო ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოწვევა იყო ის არსებული ნიჰილიზმი, ის არსებული სკეპტიკურობა და გარკვეულწილად Twitter რწმენის არ ქონდა, რომ ესეთი ცნობილი ფრაზები, რომ ახლა მე ვინ რა შემეკითხება და ხო ჩვენ ვერაფერს ვერ შევცვლით, ჩვენ არ ვართ გადაწყვეტილების მიმდევრები, ხშირად არის დაიძრა და როდესაც ეს ადამიანები შემოვიდნენ აი ამ პროცესში, თანაც მოლოდინი გაჩნდა ძალიან მაღალი, რომლის დაბალანსებაც მოგვიწია. იმიტომ რომ ჩვენ შევედით ამ გზავნილებით, უთხარით რომ აი თანამშრომლოთ როგორც ცენტრალურ ისე ადგილობრივ დონეზე, ხარს გვიჭერს ხელისუფლება, მუშაობთ მათთან ერთად და ახლა ჯერი არის თქვენზე, რომ თქვენ ნებისმიერ აი ამ დაგეგმარების პროცესში განსაზღვროთ, რომ არა თქვათ ვინმე განსაზღვროს თქვენ სოფელს რა ჭირდება და თქვათ ეს არ იყოს შესაბამისი თქვენი მოთხოვნების და საჭიროების, არამედ თქვენ თვითონ განსაზღვროთ და ერთად ვიმუშაოთ ამ პროცესზე და ერთად ვიმუშაოთ ამ საჭიროების ხარდაჭერაზე. შესაბამისად ეს იყო საკმაოდ დროში, ასე ვთქვათ, დროს მორგებული, მაგრამ მოითხოვა საკმაოდ დრო აი ამ პროცესმა. დაახლოებით 6 თვის მანძილზე ვიმუშავეთ ჩვენ მოსახლეობასთან, 2-3 რაუნდი მოგვიწია, რომ თითოეულ სოფელში გვემუშავა და შემდეგ აი ეს ადამიანები და რაც თავარია, თავად მოეხდინათ ამ ადამიანებს ლაგის წევრების, პოტენციური წევრების დასახელება. ჩვენ მონაწილეობის თავარი პრინციპის გათვალისწინებით, ჩვენს მიერ არ მომხდარა, თქვათ, ვინმე შერჩევა. თქვათ, პირიქით, როდესაც თქვათ სოფლის შეკრებები იყო, სადაც თქვათ დაახლოებით 30-50 ადამიანი ესწრებოდა, ხო? ვეკითხებოდი, როდესაც სხვა ანალიზებით ამ მიმართულებებს ვეკითხებოდით, რომ მოდი დაასახელეთ თქვენ თვითონ დაასახელეთ ადამიანები, ვინც თქვათ მაგალითად სოფლის მეურნეობაზე იმუშავებს ჩვენ თანდათან, მაგალითად ინფრასტრუქტურაზე წამოყვება და მოახდენს აი ამ თემების ადვოკატირებას. შესაბამისად გამოწვევების შემდგომშიც ძალიან ბევრი იყო. ერთ-ერთი მთავარი პრინციპი, რასაც ჩვენ ვიცავთ ძალიან მკაცრად და ამაში მოსახლეობის საკმაოდ მაღალი ნდობაა, არის ის, რომ ეს პროცესი არის თავისუფალი ყველანაირი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გავლენებისგან. მიუხედავად იმისა, რომ აქ მონაწილეობს, ახსენეთ თქვენ ესე ადგილობრივი ხელისუფლების ჩართულობა, აი რა სახით ერევა საქმიანობაში. რაც შეეხება ადგილობრივი განვითარების ჯგუფში, ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ადგილობრივი ხელისუფლება იყოს ჩართული და მონაწილეობდეს ამ ყველაფერში და ლაგოდეხის მაგალითზე ეს საკმაოდ შედეგიანად და კარგად განხორციელდა. პირველივე ასე ვთქვათ დღეებიდანვე მაგალითად მაშინდელი გამგებლის წარმომადგენლები სოფლებში იღებდნენ მონაწილეობას აი ამ კრებებში, ამ შეხვედრებში, თავადაც აქტიურად ასახელებდნენ პრობლემატიკას, საჭიროებას. შემდეგ პრაქტიკულად, როდესაც პირველადი მასალა შევიგროვდა ამ საჭიროებების, ეს იყო პროცესი, როდესაც მიმდინარეობდა საბიუჯეტო დაგეგმარება და ჩვენ პირდაპირ მუნიციპალიტეტს შევხვდით და უთხარით, რომ აი ეს არის რეალურად ის საჭიროებები, რაზეც ალბათ თქვენც მუშაობთ, მაგრამ ჩვენ უფრო ღრმა ანალიზი გავაკეთეთ, სადაც მოსახლეობა ძალიან აქტიურად ჩაერთო და შევხედეთ, რამდენად მოხდებოდა თქვათ აი ამ ასე ვთქვათ დოკუმენტის, აი ამ საჭიროებების გათვალისწინება და ბუნებრივია იმ საბიუჯეტო რესურსებიდან გამომდინარე, რაც მაშინ არსებობდა, ამის გათვალისწინება მოხდა. ამავე დროს თვითონ ადგილობრივი განვითარების ჯგუფში, რა თქმა უნდა, თვითმმართველობა წარმოდგენილია, მაგრამ წარმოდგენილია არა უმრავლესობით. ეს არის მთავარი პრინციპი, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, უნდა იღებდეს მონაწილეობას, მაგრამ არ შეიძლება იყოს დომინანტი. და ამ შემთხვევაში, თქვათ, უმრავლესობა აქვს როგორც სამოქალაქო, ასე კერძო სექტორში. დიდი მადლობა ჯობა. მე ახლა მინდა ილიას ვკითხო. ილია, დეპუტატის ბიურო მუშაობთ და ახალგაზრდებს ეხმარებით პროექტების დაწერაში. რო გითხრა, რა პრობლემების წინ
წინაშედგანან გურჯანის მუნიციპალიტეტში ახალგაზრდები და რამდენად მნიშვნელოვანი იქნება, რომ ადგილობრივი განვითარების ჯგუფები გურჯანში ჩამოყალიბდეს და არა მარტო გურჯანში, სხვა მუნიციპალიტეტებშიც. მოგესალმებით, მესალმებით ერემ ყურაბესთან, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ჩვენ მართალებით ძალიან აქტიურად დავიწყეთ მუშაობა, რაც ფეურუმ ფუნქციონირება დაიწყო. ახალგაზრდებთან და არამხოლოდ ახალგაზრდებთან, ჩვენ პროექტების წერაში ვეხმარებოდით არამხოლოდ ახალგაზრდებს, არამედ ჩვეულებრივ მოქალაქეებსაც. იცით, რომ მიკრო ბიზნესის განვითარების ხელშეწყობის პროექტისთვის ჩვენს აქტიურად ვეხმარებოდით, თუ როგორ დაეწერათ პროექტი და როგორ მიიღოთ მონაწილეობა და უწოდოთ კონსულტაციას რიგით მოქალაქეებსაც. რაც შეეხება ხა უშუალოდ თქვენ კითხვას პრობლემებს, პრობლემები თითქმის ყველა სფეროშია და ძალიან ბევრია, მაგრამ მე აქცენტს გავამდავსვამ რამდენიმე ძირითად პრობლემაზე. პირველი ძირითადი პრობლემა, რაც ახალგაზრდებს აქვს, არის ღია სივრცის არ ქონა, საზოგადოებრივ თავშეყრის სივრცის არ ქონა, სადაც ისინი შეძლებენ შეკრებას, აზრების ურთიერთ გაცვლას, იდეების გენერირებას და შემდგომ ამ იდეების განხორციელების გზების მოძიებას. ეს გულისხმობ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის მსგავსი ფორმის რაღაც ცენტრებს, რომელიც აუცილებელი არის ახალგაზრდებისთვის. ასევე არ აქვს საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილი, არ არის გურჯანის მუნიციპალიტეტში ნორმალური, როგორც სოფლებში ვთქვათ, ისევე ქალაქში. ასევე არ არის, თქვათ, ხელმისაწვდომი, თქვათ, ინფრასტრუქტურული სხვადასხვა მიმართულებით, ასევე კულტურაშიც არის პრობლემები და ასე შემდეგ. ასეც უმეტაპობრივად მიმდინარეობს მუშაობა და უკვე დასახული არის გეგმები და კონკრეტული სტრატეგია. რაც შეეხება ხა ასეთი თემების ჯგუფების ჩამოყალიბებას, ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ლაგოდექსის მაგალითზეც კარგად დავინახეთ, თუ რამხელა სიკეთეების და დადებითი ეფექტის მომხდენია და რამდენად აუცილებელია თითოეული მუნიციპალიტეტისთვის მსგავსი ტიპის საზოგადოებრივი პლატფორმის ქონა. ჩვენ უკვე უნდა უთხრა მაყურებელს, რომ მუშაობთ გურჯანის განვითარების ფონდის ჩამოყალიბებაზე და დასკვნით ეტაპზე ვართ უკვე და უახლოეს მომავალში საზოგადოებას უკვე კონკრეტული შედეგები წარუდგებით. პირველი, რაც გავაკეთეთ ჩვენ, ასე ვთქვათ, ეს იყო ახალგაზრდული საბჭოს გაკეთება, რომელიც დეპუტატის ბიუროსთან არსებობს და 80-ზე მეტი ახალგაზრდა გაერთიანებული. აქ არ არიან მხოლოდ სკოლის მოსწავლეები, ესენი არიან სტუდენტებიც, რომლებიც ამ რაიონს წარმოადგენენ და რაც მთავარია, ის და ახალგაზრდები, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული სამოქალაქო ცხოვრებაში, არიან სხვადასხვა. ილია, დაახლოებით თქვენი ხედვით, რა სახის ადგილობრივი განვითარების ჯგუფები შეიძლება შეიქმნას გურჯანის მუნიციპალიტეტში? გურჯანის მუნიციპალიტეტს გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია, როგორც აგრომიმართულებით, ასევე სხვადასხვა ნებისმიერ კულტურული თუ სოციალური თვალს შემდეგ. ამ ჯგუფს, ეს ფონდი, რომელიც ჩამოყალიბდება, იმუშავებს სწორედ სხვადასხვა მიმართულებით. არ ექნება ერთი კონკრეტული მიმართულება, იქნება და 100 მეტი ადამიანი, რომელიც როგორც ბატონმა ჯუბამ ბრძანა, აი ესეთ ჩამოყალიბდება, ეს პლატფორმას მიიღებს, ზუსტად დაახლოებით იდენტური სახის იქნება, ეყოლება იქ გამოსაბჭოც, რომელიც, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებებს მიიღებს და ამ ფონდის ძირითადი მიზანი ის იქნება, რომ სამოქალაქო ცხოვრებაში მიიღოს აქტიური მონაწილეობა, გადაწყვეტილების პროცესში მიიღონ აქტიური მონაწილეობა, მაქსიმალურად თავიანთი იდეები რაც ექნებათ და განახორციელონ, გააცნონ საზოგადოებას, იმუშაონ საზოგადოებასთან ერთად, რა საკვირველია, და ეს უნდა ექნება აბსოლუტურად დემოკრატიულ პრინციპებზე დაფუძნებული. ეს არ იქნება რაღაც ერთი კონკრეტული პირის მიერ შერჩეული, ეს იქნება მთლიანად საზოგადო პროექტი, სადაც მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბის სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა ასაკის ადამიანები იქნებიან ჩართულები, რომლებიც იმუშავებენ სხვადასხვა მიმართულებით აქტიურად. მადლობა. ჯუბა, თქვენ საუბრობდით, სანამ ტელემაყურებელი დაარეკავდა ჩვენ სტუდიაში, რომ ხელმისაწვდომი არის ინფორმაცია, როგორ გაიტანონ ადგილობრივი პროდუქტი ევროპის ბაზარზე. მაგალითად, ლაგოდეხი განთქმულია კიტრით. რამდენად შესაძლებელია მოხდეს კიტრის ბრენდირება და ევროპის ბაზარზე გატანა? და ეს ადგილობრივი ჯგუფები როგორ დაეხმარება მათ? ბუნებრივია, არა მხოლოდ თქვათ ეს მიმართულება, თქვათ გასაგებია, რომ არამდე ცნობილია კიტრით, მაგრამ არის უამრავი, რა თქმა უნდა, ნუ ერთ-ერთი მიმართულებების სოფლის მეურნეობაში, რომელიც თქვათ საინტერესო შესაძლებელია იყოს ევროპის ბაზისთვის, მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უკავშირდება სტანდარტებს, მოთხოვნებს და იმ მნიშვნელოვანი, თქვათ, მოთხოვნების დაკმაყოფილებას, რომელსაც, თქვათ, იგივე ევროკავშირის ბაზარი თავად, ასე ვთქვათ. თუ არიან ისინი ინფორმირებულები, როგორ უნდა დაიცვან ეს სტანდარტები, რომ მათი პროდუქტი მოხდეს ევროპის ბაზარზე? რა თქმა უნდა, ჩვენ მაგალითისთვის უკვე გვაქვს პრეცედენტები, როდესაც, თქვათ, მოხდა მაგალითად ბიომეურნეობის სახალისება, მაგალითისთვის ლაგოდეხში არის ერთადერთი
ბიოჩირის საწარმო, რომელიც სწორედ ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში, რომელიც სწორედ ადგილობრივი განვითარების ჯგუფის მხარდაჭერით განხორციელდა, ეს არის ხილისა და ბოსნეულის საშუალებები ჩილის საწარმო. Да, акედან გამომდინარე, პრაქტიკულად სხვა მიმართულებებშიც იგივე არის მარცხის სათურები, არის თქვათ გაკეთდა ამ პროგრამის ფარგლებში ინოვაციური, ესე იგი ენერგოეფექტური სათურები, სადაც თქვათ კიტრის და მარცხის მოყვანა ხდება. რაც შეეხება თქვენს თავდაპირველ შეკითხვას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ბაზარმა უნდა დაარეგულიროს და დაწყებული შეფუთვიდან დამთავრებული ხარისის კონტროლით ყველაფერი უნდა იქნეს გათვალისწინებული. ლაგოდეხის განვითარების ჯგუფი პერიოდულად ეცნობა აი ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, მოთხოვნებსა და მიმართულებებს. ასევე ჩვენ აი ამ საგრანტო კომპონენტის ფარგლებში ვცდილობთ, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, ხაზგასმით ვთქვათ, რომ ყურადღება ექცევა, განსაკუთრებით ყურადღება მახვილდება სტანდარტებზე, ინოვაციებზე, ვთქვათ, ისეთი ტიპის სტანდარტებზე, რომელიც, ვთქვათ, ევროპის ბაზრისთვის არის დამაკმაყოფილებელი და, ასე ვთქვათ, საინტერესო. შესაბამისად, ეს დროში, ასე დროში უნდა გაიწეროს ყველაფერი, ჯერ პრაქტიკულად პროექტები, რომელიც დაფინანსდა პრაქტიკულად ერთი წლის წინ დაიწყო და ზოგიერთ მათგანს სულ ახლახანს დაიწყო ოპერირება. ჩვენ გვაქვს წინ კიდევ 2 წელი და ამ 2 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესი არის ის, რომ ამავე დროს ვიზრუნოთ на стандартებზე ვიზრუნოთ, თქვა მათ. თუ გაწერილი აი ამ გეგმა ამ 2 წლის განმავლობაში რა პროექტებს განახორციელებთ სოფლის მეურნეობაში, რადგან ლაგი არის პროექტი, ერთ-ერთი მიმართულება აქვს, რომ სოფლის მეურნეობა განავითაროს. და ნინო, მოდით დაუბრუნდეთ ისევ სწორედ ამ მონაწილეობით პრინციპს. მას შემდეგ ჩვენი პირველი, ასე ვთქვათ, საგრანტო კონკურსები პირველიც და მეორეც დაეფუძნა მთავარ დოკუმენტს, ეს იყო სტრატეგიის დოკუმენტი და ის მიმართულებები, რაც სტრატეგიის დოკუმენტმა განსაზღვრა, სწორედ ამ მიმართულებების მიხედვით გამოცხადდა საგრანტო კონკურსები. შესაბამისად, ჩვენ ახლა პრაქტიკულად ნოემბრიდან ვიწყებთ აი ამ დოკუმენტის განახლებას. ეს არ არის დოკუმენტი, რომელიც ვთქვათ, გაკეთდა, დაიწერა და შემდეგ თაროზომა და რა სიახლეები შევა. განახლება გაკეთდება, მათ შორის გავზომავთ იმ შედეგებს, რომელიც ვთქვათ, აი ამ უკვე ორი საგრანტო კონკურსის შედეგად მივიღეთ, გასაქმების კუთხით, სოციალური ცვლილებების კუთხით. რამდენი ადამიანი დასაქმდა საინტერესოა? 31 ინიციატივიდან პრაქტიკულად იქმნება 89 ახალი სამუშაო ადგილი, საუბარი ახალი სამუშაო ადგილის შექმნაზე და 31 პროექტს ყავს 8200-ზე მეტი პირდაპირი ბენეფიციარი. ანუ ეს არის ის კონკრეტული სარგებელი, რომელიც ადგილობრივი განვითარების ჯგუფის აქტიურობით, ევროკავშირის მხარდაჭერით, ჩვენი როგორც KIA-ს ასე ვთქვათ, ტექნიკური მხარდაჭერით მოხდა მუნიციპალიტეტში 31 ინიციატივის მაგალითზე. თუმცა ეს ინიციატივები იმდენად განსხვავებულია ერთმანეთისგან, მაგალითისთვის ჩვენ გვაქვს როგორც სოციალური, როგორც სასოფლო-სამეურნეო, ასევე არასასოფლო-სამეურნეო მიმართულება. შესაბამისად, ჩვენ აი ამ კუთხით სწორედ ვამახვილებთ ყურადღებას, როგორც ესე იგი დასაქმების მიმართულებაზე, ასევე სოციალური ცვლილებების განხორციელების მიმართულებაზე. დიახ, მადლობა. ასევე, როგორც ვიცი, ქალები არიან აქტიურად ჩართულები ამ პროექტში. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ნაადრევი ქორწინება ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში და აი მათ როგორ ეხმარებით გააქტიურებაში? ეს პროექტი გახლდათ ძალიან კარგი მაგალითი იმისა და დემონსტრირება იმისა, რომ სოფლის განვითარება ეს არ არის მხოლოდ სოფლის მეურნეობის განვითარება. სოფლის განვითარება ეს არის სწორედ ისეთი განსხვავებული სფეროებში, ასე ვთქვათ, რესურსების ინვესტირება, რომელიც მთლიანობაში ორიენტირებული იქნება სოციალურ და ეკონომიკურ განვითარებასა და ცვლილებას. მაგალითისთვის, ვთქვათ, დაწყებული ინფრასტრუქტურული პროექტებიდან დამთავრებული ახალგაზრდული მიმართულებით, გაგრძელებული ქალთა გაძლიერებით და ქალთა ჩართულობით, ეს გახლდათ ერთ-ერთი პროექტი, რომელიც ადგილობრივმა ორგანიზაციამ, საქართველოს სამოქალაქო განვითარების ასოციაციამ მიიღო კონკურსში მონაწილეობა და ადგილობრივი განვითარების ჯგუფის მიერ იქნა მხარდაჭერილი, რომელიც გულისხმობდა პრაქტიკულად ნაადრევი ქორწინების პრევენციასა და მიმართულებით ცნობიერების ამაღლებას მოსახლეობაში და ასევე მეორე მიმართულება იყო რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე კონსულტაციები გოგონებთან და ნაადრევი ასაკის მქონე
ახალგაზრდებთან. ბუნებრივია, ხა ეს არ არის მხოლოდ თქვათ მარტო აგოდეხის პრობლემა, ზოგადად ქვეყანაში არის ასეთი მოცემულობა. შესაბამისად ჩვენ ვიმუშავეთ იმ მიმართულებით, რომ ახალგაზრდებში ცნობიერება ამაღლებულიყო ნადრე ქორწინებასთან დაკავშირებით, ასევე რა მნიშვნელობა აქვს რეპროდუქციული ჯანმრთელობის მიმართულებით მუშაობას. შესაბამისად აქ ჩართული იყო ძალიან ბევრი გოგონა, ქალბატონი, ჩართული იყვნენ ასევე მამაკაცებიც და ბიჭებიც, ახალგაზრდა ბიჭო ვაჟებიც. იყო იურიდიული კონსულტაციები, იყო ასევე ვთქვათ რეპროდუქტოლოგის ჩართულობა და მაგალითისთვის შედეგად მივიღეთ ის, რომ თავად ამ რეპროდუქტოლოგთა ჯგუფის მიერ მივიღეთ ინფორმაცია, რომ მომართვიანობამ ახალგაზრდებში, ვთქვათ აი პრევენციისთვის, კონტროლისთვის, ინფორმაციის მიღებისთვის გაიზარდა. ქალთა მიმართულება, ქალების ჩართულობა ლაგში არის საკმაოდ მაღალი, მე ვიტყოდი, მაგალითისთვის მართველობით საბჭოში, რომელიც არჩეული იქნა ლაგის ანუ ადგილობრივი განვითარების ჯგუფის მიერ, 9 ქალბატონია, 7 მამაკაცი. ანუ ჩვენ გარდა იმისა, რომ თქვა თლიანად თქვა ყურადღება გვაქვს ამახვილებული ამ განვითარების პროცესზე, ამ პრიორიტეტულ მიმართულებებზე, რა თქმა უნდა ასეთი მნიშვნელოვანი ინტერესთა ჯგუფების, მოწყვეტილი ჯგუფების გაძლიერება, მათი როლის წამოწევა თემსან პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. არამხოლოდ თქვათ ქალების, ასევე ახალგაზრდების, ასევე განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირების, ლაგოდეხში პრაქტიკულად სწორედ ლაგის ადგილობრივი განვითარების ჯგუფის მხარდაჭერით გაკეთდა განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებისთვის სარეაბილიტაციო ცენტრი. ეს არის თქვათ ერთადერთი სტანდარტებში მოყვანილი ცენტრი, სადაც დახმარება ეწევათ სწორედ ასეთი საჭიროებების მქონე ბავშვებს. ასევე თქვათ იგივე ეთნიკური უმცირესობების მიმართულებით ჩვენი თანამოქალაქე, თანამოწმე აზერბაიჯანელების ჩართულობა მუნიციპალიტეტში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ, წარმოდგენილნი არიან როგორც ლაგში, ასევე ვთქვათ მოხდა სხვადასხვა ინიციატივების ხარდაჭერა, როგორც კულტურული ახალგაზრდული მიმართულებით. ერთის სიტყვით შემიძლია ვთქვა, რომ ამ პროცესს ვერ ექნებოდა ასეთი ვთქვათ სიკეთეც, ასეთი შედეგიც და ასეთი მნიშვნელობაც, ეს ყველაფერი დაფუძნებული რომ არ ყოფილიყო ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობას. ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული, იყო მიღებული სწორედ აი ამ განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანების მიერ. ეს ეფუძნებოდა ძალიან ასე ვთქვათ კამათს, ასე ვთქვათ არგუმენტებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მთელი ეს პროცესი სწორედ აი გამოდნა იმიტომ, რომ მოსახლეობა იყო აქტიურად ჩართული და ეს დემონსტრირებულად იყო ნაჩვენები, როგორც მათ რაოდენობაში, ისევე მათ ინტერესსა და მოტივაციაში. და დღესაც პრაქტიკულად, როდესაც ჩვენ უკვე შედეგად გვაქვს 31 ინიციატივა დაწყებული ინფრასტრუქტურული მიმართულებებით, კულტურის სახლების რეაბილიტაცია და სადაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ თვითმართველობა თანამონაწილეობით, თანადაფინანსებით შემოვიდა და პრაქტიკულად ეს იყო თანამშრომლობის დემონსტრირებაც, როდესაც ვთქვათ საბიუჯეტო ცვლილებები შეიტანეს იმისთვის, რომ განახორციელეს იმისთვის, რომ ეს თანამონაწილეობითი პროექტები განხორციელებულიყო, კულტურის სახლების რეაბილიტაცია, არხების რეაბილიტაცია, ვთქვათ იქ ახალგაზრდული ცენტრების გაკეთდა ფიტნეს მოედანი, ღია დახურული და ბუნებრივია კომერციული პროექტები, რომელიც განხორციელდა ისეთ მნიშვნელოვან სფეროებში, როგორიც არის ვთქვათ სათურები, სოფლის მეურნეობა, ამ მიმართულებით იგივე მაგალითად ყველის საწარმო, ჩილის საწარმო და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის აი რა პრიორიტეტები არის შემუშავებული ძირითადად ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში? დარგობრივად ლაგოდეხის მუნიციპალიტეტს აქვს მართლაც უნიკალური შესაძლებლობა, რომ განვითარდეს მრავალმხრივ და მრავალი მიმართულებით. ეხლა მაგალითისთვის ავიღებთ იმას, რომ დაწყებული ვთქვათ ხორბლი და დამთავრებული კივით, ხო, ანუ სუბტროპიკული ასე ვთქვათ ხილით ყველაფერი მოდის, ხო? თუმცა ჯერჯერობით ეს ევროპის ბაზარზე ვერ ხვდება, სტანდარტებიც არ არის დაცული. რა თქმა უნდა, ამას ჭირდება ძალიან ინტენსიური მუშაობა ინფორმაციის მიწოდების კუთხით, ამას ჭირდება ძალიან ინტენსიური მუშაობა თავად ფერმერთა შესაძლებლობების გაზრდის კუთხით და ფერმერთა ინფორმირების კუთხით. ბუნებრივია ჩვენ არ შეიძლება ამ მიმართულებით, როგორ არის ჩართული ადგილობრივი განვითარების ჯგუფები? ადგილობრივი განვითარების ჯგუფი ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს, პირდაპირ მოწვეული იქნა მაგალითად სოფლის მეურნეობის სამინისტროს საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახური, მოწვეული იქნა პირდაპირ ლაგში და მართლობით საბჭო
საბჭოში, რომ ასე ვთქვათ, მათი მეშვეობით ინფორმაცია გავიდეს ფერმერებში, მათ შორის იმ ფერმერებში, რომლებიც ლაგის წევრები არიან და ჩვენ მათ უნდათ ვეუბნებით, რომ ვთქვათ, თქვენ ხართ გარკვეულწილად ამბის მიმტანი თქვენს სოფლებში, თქვენს ვთქვათ უბნებში და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის პროცესი, რომელიც ვთქვათ ამ შემთხვევაში ერთ წელში უნებრივია, ერთ წელიწადში შესაძლოა ვერ იქნას სრულყოფილი, მაგრამ მუშაობა დაწყებულია. უკვე მაგალითისთვის გეტყვით, რომ დავაფინანსეთ ერთ-ერთი მეფუტკრეობის მეურნეობა, მეფუტკრეობა თაფლი წარმოება და იმის გამო, რომ გარკვეული სტანდარტები იქნა შემოღებული, რომ თაფლის ჩამოსხმა უნდა მოხდეს სპეციალურად დახურულ სივრცეში, რომელიც უნდა აღჭურვილი იქნას სპეციალური მასალი და ასე შემდეგ, სწორედ ასეთი ტიპის პროექტის ინიცირება მოხდა და დღეს მაგალითისთვის გეტყვით, რომ ლაგოდეხში, სოფელ რაჭის უბანში მზადდება თაფლი, რომელიც ისხმება აბსოლუტურად ევროპული სტანდარტებით. საინტერესო მაგალითი და გადის ის ევროპის ბაზარზე. ჯერ რა თქმა უნდა, ევროპის ბაზარზე თაფლის შესვლა ძალიან ადრეა, ზოგადად ჩვენ თან მოთხოვნაც დიდია. ბუნებრივია ბაზარი ევროპის მეორე მხრივაც უნდა შეხედოთ, ხო, რა ხდება ევროპის ბაზარზე ამ მიმართულებით და მოთხოვნა რამდენად მაღალია, მაგრამ ადგილობრივ ბაზარზე სურსათ უნებლობის იმ სტანდარტებით, იმ რეგულაციებით, რაც დღეს არსებობს, ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კონკრეტული მეწარმე აკვაყოფილებს აბსოლუტურად ყველა სტანდარტს და თაფლის ხარისხი, შემცველობა და რაც თავარია ამ სტანდარტებში, თქვათ, მისი დაფასოება და ასე შემდეგ, ხდება ყველანაირი მოთხოვნის და რეგულაციის დაცვით. ასევე მაგალითისთვის ჩირის ბიო საწარმო, რომელიც სოფელ ფონაში გაკეთდა, პრაქტიკულად ეს არის წარმოება, რომელმაც განაცხადი გააკეთა ბიო სერტიფიცირებაზე. ეს არის საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი, დაახლოებით 3-4 წელი უნდა ამ პროცესში. რა თქმა უნდა, და ეს მარტივი არ არის, ჩვენთან გარკვეულწილად რაღაც ტრენდულად მოდაშია, რომ თქვათ, ყველა ამბობს, რომ ეს არის ბიო წარმოება. ასე არ არის, თუ არ გაგჭერ სერტიფიკატი. იგივე თქვათ მაგმიმართულებით, იგივე თქვათ გვაქვს ენერგოეფექტური და რესურსეფექტური სასათბურე მეურნეობები, რომელიც თქვათ ელექტროენერგიას, გაზის მოხმარებას ზოგავს და ეს თქვათ განმახორციელებლისთვის 1-2 მნიშვნელოვანია და ბუნებრივი გარემოსთვისაც. არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული კომერციული პროექტები, მაგალითისთვის საერთოდ უდიდესი პრობლემა იყო ფერმერულ მეურნეობაში ელექტროენერგიის არარსებობა და პრაქტიკულად ადგილობრივი განვითარების ჯგუფმა ლაგოდეხის მხარი დაუჭირა დაახლოებით 7 კილომეტრამდე ელექტროგადამცემი ხაზის მშენებლობას ორი, ასე ვთქვათ, ერთი ფერმერისთვის, რომელმაც განაცხადი შემოიტანა, მაგრამ ამ ხაზმა პრაქტიკულად მოახდინა ის, რომ აი ამ ხაზის მიმდებარედ დაახლოებით 20-25 ფერმერი ისარგებლებს უკვე ელექტროენერგიას. და როდიდან შეწყებენ ეს? დაწყებულია უკვე პრაქტიკულად, დღეს ჩაირთო უკვე პრაქტიკულად, ექსპლუატაციაში არის შესული. ანუ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ მთელი ამ პროცესის სიკეთე არ არის მხოლოდ თქვათ რაღაცა გრანტები და დაფინანსება ინიციატივებს, ეს თქვათ აქამდე ხდებოდა და შემდგომშიც მოხდება იმედია, მაგრამ მთელი ამ პროცესის ღირებულება გახლავთ ის, რომ აი თითოეული პროექტი, რომელსაც თქვენ შეხედავთ და სიამოვნებით მოგიწევთ ლაგოდეხში, შეგიძლიათ ჩაუგზავნდეთ თითოეული პროექტი, ერთმანეთისგან განსხვავდება, ამავე დროს თითოეულ პროექტში იგრძნობა, რომ მათ აქვთ გავლილი ძალიან არც თუ ისე მარტივი გზა გამარჯვებამდე და საბოლოო დაფინანსების მიღებამდე, რომელიც გულისხმობდა ორი შიდა კონკურსი, შემდეგ ტრენინგები და ასე შემდეგ, და თითოეულ პროექტზე გადაწყვეტილება მიღებულია სწორედ ადგილობრივი განვითარების ჯგუფის მიერ, ხალხის მიერ, დამტკიცებულია ამ 25 ადამიანის მიერ და აქ ბუნებრივია ნებისმიერ გადაწყვეტილების ლეგიტიმაცია არის ძალიან მაღალი. და შესაძლოა ერთპიროვნულად რომელიმე ორგანიზაციამ, რომელიმე ვიწრო ჯგუფმა, ხო, ბევრად უფრო ასე ვთქვათ მეტი ხარვეზი დაუშვას, როდესაც ვთქვათ ეს ვიწრო წრეში კეთდება და როდესაც ვთქვათ ერთპიროვნულად იღება გადაწყვეტილებების, ხდება გადაწყვეტილებების მიღება, ვიდრე ვთქვათ როდესაც ეს არის საზოგადო. იმიტომ რომ იქ იმდენად ბევრი განსხვავებული აზრის, განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანია, ასე ადამიანი მუშაობს, რომ
პრაქტიკულად თითოეული იდეა, თითოეული ინიციატივა გადის ძალიან დიდ ფილტრაციას. Да, ну, მადლობა. Ილია, მინდა ისე მაშინ კითხვა, რამდენად მნიშვნელოვანია ადგილობრივი ხელისუფლების როლი ამ კუთხით, რომ ჩამოყალიბდეს ადგილობრივი განვითარების ჯგუფები, აი, ჯობა მთელი გადაცემის განმავლობაში ისაუბრა იმ სიკეთებზე, რაც ლაგოდეხის მუნიციპალიტეტმა მიიღო. Расაკვირველია ადგილობრივი ხელისუფლების თანხმობ ზოგადად ხელისუფლების ჩართულობა მის თავის ტიპის პროექტების სასწოცხლოდ მნიშვნელოვანია. მენდენ ასეთ ტიპის პროექტებს ყოველთვის ჭირდება მხარდაჭერა და გვერდში დგომა, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოებრივი პროექტები, რომელზეც მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლები და ზოგადად საქართველოს მოსახლეობა იღებს გარკვეულ ტიპის იკეთებს. შეიძლება ეს რაღაც პროექტის ჩარჩოებში იყოს მოქცეული, მაგრამ როდესაც პროექტი მთავრდება, მას ჭირდება სიცოცხლის უნარიანობა და სიცოცხლის უნარიანობის მიცემი უნდა იყოს სწორად ხელისუფლება. მაგრამ როგორც ბატონო ჯუბომბძანა, ეს არ უნდა იყოს დომინანტი ამ შემთხვევაში, ის უნდა იყოს რესურსების მიმცემი, ხელისშემწყობი, რომ ამ ადამიანებმა თავიანთი ჩართულობით, თავიანთი აქტიურობით, თავიანთი ინიციატივით მიიღონ მაქსიმალური სარგებლები, მოუტანონ მუნიციპალიტეტს და მთლიანად ჩვენს ქვეყანას. დიახ, თქვენ ახალგაზრდების პროგრამებზე მუშაობთ, ეს აღნიშნეთ კიდევაც გადაცემის დასაწყისში და თუ გეგმავთ, რომ ესეთი ადგილობრივი განვითარების ჯგუფი ჩამოაყალიბოთ, სადაც ახალგაზრდები იქნებიან ჩართულები, თავიანთი პრობლემების შესახებ ისაუბრებენ და დასახავენ გეგმებს. პრინციპში ასეთი ჯგუფი ჩვენ უკვე გვაქვს, ანუ თქვი რომ გვაქვს მუნიციპალის ახალგაზრდული საბჭო, რომელიც სწორედ ამ საკითხებით არის დაკავებული. რამდენიმე პროექტი მათ უკვე განახორციელეს გურჯაანში. სწორედ ეს იყო ამ ახალგაზრდული საბჭოს შექმნის მთავარი იდეა, სწორედ ეს იყო, რომ ხედავდით, რომ ამ ახალგაზრდებს ჭირდებოდათ აი ესეთი ღია დემოკრატიული პლატფორმა, სადაც ისინი თავისუფლად შეძლებდნენ საკუთარი აზრის გამოხატვას, პრობლემის დაფიქსირებას, თავისი იდეის წარდგენას. А ჩვენ მაჟორიტარი დეპუტატის ბატონ დავით სამღულაშვილიც ძალიან ინტენსიურად ხვდება ახალგაზრდებს და ეს დაიწყო ჯერ კიდევ როდესაც მაჟ კანდიდატი იყო წელსაარჩევნო პერიოდიდან. ჩვენ თითქმის უკვე გამოკვლეული გვაქვს და ვიცით რა ძირითადი პრობლემები და რამხროძითადი ჩაშლილი გვაქვს პრობლემები და ამაზე აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა. რამდენიმე მსხვილი პროექტიც ით რომ მზადდება და უკვე პრინციპში გადაწყვეტილია, მაგალითად კულტურის და დასვენების პარკის რეაბილიტაციის საკითხი, დასრულებულია ტენდერი და უკვე მიმდინარეობს საგზმოვნება განვითარების მიმართულებით. რა შეეხება სოფლის მეურნეობას? კი, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის განვითარება ეს არის მთავარი პრიორიტეტი. მოგეხსენებათ, რომ აგრარულად საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია გურჯაანის მუნიციპალიტეტს. ამ მიმართულებით არა მხოლოდ დეპუტატის ბიურო იმუშავებს, არამედ ახლად არჩეული მერსაც, ბატონ არჩილან დამაშვილსაც საკმაოდ დიდი გეგმა. ბოდიში გაწყვეტინებ ძარია ეთერში და მოусმინეთ მაყურებელს. მოგესალმებით. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. Алло. Дех, ჩვენი სტუმრობა ტელეკომპანია გურჯაანის ეთერში. ხომ აღვნიშნავს იმას, რომ აღნიშნული პროექტი შესაძლოა უახლოეს ხანში დაიწყოს ამ რაიონში. Дех. Дех. მე ძალიან მადლობა ის, რომ მოსახლეობის მადლობა კალბატონს, მოსახლეობის ინტერესი ჩნდება სხვა მუნიციპალიტეტებში. ჩვენ ხონდა მარტის ამ წლის მარტში საინფორმაციო შეხვედრები, გასვლითი შეხვედრები კახეთის სხვა მუნიციპალიტეტებში, მათ შორის გურჯაანშიც. თუ უზიარეთ გამოცდილებას, ესეც მნიშვნელოვანია. და გამოცდილება გაუზიარეთ ერთი და თქვათ გავიტანეთ ინფორმაცია, თქვათ რა პროცესი მიმდინარეობს და ამან გარკვეულწილად ბიძგი მიცა თქვათ სხვა მუნიციპალიტეტებში გარკვეული თქვათ სამოქალაქო საკონსულტაციო პლატფორმების ჩამოყალიბებას. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ როგორც ბატონა ილია აღნიშნა, გურჯაანში უკვე ყალიბდება თქვათ სხვა ტიპის გაერთიანება, პლატფორმა. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ევროკავშირი გარკვეულწილად არის რვა მუნიციპალიტეტზე, ხო, თქვათ შეჩერებული და რვა მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს ეს ყველაფერი, აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ იგივე ლაგოდეხის ში მიმდინარე პროცესებმა ბიძგი მიცეს სხვა მუნიციპალიტეტებში მსგავსი ინიციატივების დაწყებას და მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია ფინანსური წყარო არ მოდიოდეს ევროკავშირი და თქვა დამოუკიდებლად მოხდეს ალტერნატიული ფინანსური წყაროების მოძიება და განხორციელდეს, განვითარდეს ეს პროცესი. ჩვენი მხრივ, ჩვენ
ეს ადრეც ითქვა, როდესაც გურჯანში ვიყავით და დღესაც შემიძლია გავიმეორო, ბატონ ილიასაც მინდა ასევე ღიად შევთავაზო, რომ ჩვენ მზად ვართ, თუ კი ამის საჭიროება და ინტერესი იქნება, ლაგოდეხის განვითარების ჯგუფში დაგროვილი გამოცდილება, ინფორმაცია და სხვა წარმატების მაგალითები გაუზიაროთ, თქვათ, გურჯანში არსებულ ნებისმიერ, თქვათ, პლატფორმას, რომელიც, თქვათ, მსგავსი მიმართულებით ჩამოყალიბდება და ღიად გამოხატოთ თანამშრომლობა, მოვიწვიოთ ადგილზე, ვაჩვენოთ ეს ყველაფერი როგორ მიმდინარეობს და ამავე დროს ადგილზე ჩამოვიდეთ და უნებრივია გქონდეს ეს კომუნიკაცია და ჩემის აზრით შეიძლება რომ ძალიან საინტერესო პრეცედენტი შეიქმნას იმისა რომ მიუხედავთ იმისა რომ შესაძლოა თქვათ ევროკავშირის არა აქვს მსგავსი ტიპის პროექტი აქ არამედ ეს ყველაფერი ქვევიდან წამოვიდა ინიციატივები თქვათ დაიძრა როგორც თქვათ დეპუტატის ბიუროდან ასე თქვათ სხვა ახალგაზრდებიდან და ასე შემდეგ და ბუნებრივია თქვათ სხვა მუნიციპალიტეტში სადაც ევროკავშირის პროგრამა მიმდინარეობს შესაძლებელი გარკვეული ხიდი გავავლოთ ამ ყველაფერს შორის და თანამშრომლობა გავაღრმავოთ იმიტომ რომ ფინანსური თქვათ შესაძლებლობები ბუნებრივია მნიშვნელოვანია მაგრამ ამავე დროს ფინანსური შესაძლებლობების დივერსიფიკაციაც თქვათ მნიშვნელოვანი იქნება იქნება საბიუჯეტო თუ შესაძლებელია ადგილობრივი ხელისუფლება ჩაერთოს აქტიურად და ასეთი ჯგუფები შეიქმნას. ბატონო, ბუნებრივია ჩართულობა ადგილობრივი ხელისუფლების არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონმა ილიამაც ბრძანა რომ საბოლოო ჯამში ეს მაინც რა თქმა უნდა ხელისუფლება უნდა დაუჭიროს ხელისუფლების ხარდაჭერის გარეშე. შეუძლებელია რომ ეს პროცესი სიცოცხლის უნარიანი აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი სადღაც უნდა აისახოს პოლიტიკის დოკუმენტში თუ კანონმდებლობაში, ამაზე თქვათ საუბარი შესაძლოა ნაადრევია, მაგრამ ჩვენ მაგალითად უკვე დღის ეს რიგში ვაყენებთ იმ საკითხს, რომ სიცოცხლის უნარიანობა ადგილობრივი განვითარების ჯგუფებისთვის ეს არის პირდაპირ, ასე ვთქვათ, ჩვენი მთავარი ამოცანა, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც ჩვენ დავასრულებთ, როგორც ვთქვათ, ტექნიკურად განმახორციელებელი ერთეული მუნიციპალიტეტში მუშაობას, ამ პროცესმა უნდა ბოლოს განგრძობადობა და აქ ბუნებრივად ადგილობრივი ხელისუფლების, ცენტრალური ხელისუფლების ხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობა მაგალითად სხვა მუნიციპალიტეტებში ჩამოყალიბებულ მსგავს პლატფორმებთან. ეს შესაძლებელია მაგალითად ერთობლივი პროექტების განხორციელება. ჩვენ დედოფლის წყაროს ჩამოყალიბებულ მუნიციპალიტეტებთან. არა მარტო, ბუნებრივია, არა მარტო დედოფლის წყაროს. ჩვენ შეგვიძლია იგივე გურჯაანში თუ კი ასეთი მსგავსი პლატფორმა ჩამოყალიბდება, იმიტომ რომ მაგალითად ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ ლაგოდეხის განვითარების ჯგუფმა უკვე დაიწყო თანამშრომლობა ესპანურ ლაგებთან, ესპანეთის განვითარების ჯგუფებთან, ორ ლაგთან პრაქტიკულად გააფორმა თანამშრომლობის მემორანდუმი, სადაც ვთქვათ იწყება უკვე მუშაობა ერთობლივი პროექტების განხორციელებაზე. პრაქტიკულად შემდგომ ეტაპზე ჩვენ უკვე 8-ვე ადგილობრივი განვითარების ჯგუფმა ჩამოაყალიბა საქართველოს ლაგების ასოციაცია და ამ ლაგების ასოციაციის მეშვეობით ჩვენ უკავშირდებით ევროპის ლაგების ასოციაციას და გვექნება ერთობლივად თანამშრომლობის მიმართულებები. შესაბამისად, ეს არის მთელი პროცესი, სადაც ბუნებრივია, თუ კი ვთქვათ, ასეთი ინიციატივები იქნება, როგორც ვთქვათ, რაზეც ბატონმა ილიამ ისაუბრა, ხო? ბუნებრივია ჩვენთვის ეს საინტერესო იქნება და არა პირდაპირ შესაძლოა ვთქვათ, ჩვენი თანამშრომლობის არეალი გაფართოვდეს და ერთობლივი ინიციატივებზეც ვიფიქროთ. დიახ, აი ბოლოს რომ მოკლედ შევაჯამოთ, რა შედეგს ელოდებით ამ პროექტიდან. საბოლოოდ ალბათ გეკნებათ უკვე გაანალიზებული რა შედეგი უნდა მიიღოთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის ყველაზე მთავარი, რის გამოც რასაც ლიდერ მიდგომა ამბობს, ეს არის ადგილობრივი აქტორების, ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობის ხარისხის გაზრდა. დაგეგმარების ნებისმიერ ეტაპზე ადგილობრივი სოფლის მოსახლეობა იღებს გადაწყვეტილებას, ჩართული ამ პროცესში და ბუნებრივია მათი პასუხისმგებლობა არის გაზრდილი. მეორე რაც ასევე უმთავრესი არის ის, რომ აი ამ პროექტების, აი ამ პროგრამის შედეგად ჩვენ გვინდა გავზომოთ გარკვეული სოციალური და ეკონომიკური განვითარების მასშტაბები. გვინდა გავზომოთ რა ცვლილებების მოტანა შეძლო ადგილობრივი განვითარების ჯგუფის ჩამოყალიბებამ ლაგოდეხის მაგალითზე, როგორ შეცვალა მაგალითად სოფლის მოსახლეობის ცხოვრება, როგორ შეცვალა თქვათ ახალგაზრდების ცხოვრება, როგორ გაუმჯობესდა, თქვათ ქალთა ჩართულობა, მათი ყოფა და ასე შემდეგ. ანუ ყველა კომპონენტში იმ მთავარ მიმართულებებში, რომელიც თქვა ჩამოთვლილია სტრატეგიის დოკუმენტში, ყველა მიმართულებით ველოდებით ჩვენ გარკვეულ ცვლილებებს. ბუნებრივია ჩვენ
არ გვაქვს ილუზია, რომ ორ წელიწადში მოხდება რაც გადატრიალება და სოციალურ-ეკონომიკური აფეთქება განვითარებისკენ. მაგრამ ეს მცირედი ბიძგები უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან სერიოზულ იმპულსს აძლევს მოსახლეობას. სხვა მოსახლეობას, ვინც მაგალითად არ არის ჩართული, ხო? ეს მაგალითები უკვე გარკვეულწილად არის ძალიან დიდი მოტივაცია სხვა ფერმერებისთვის, სხვა ახალგაზრდებისთვის, სხვა ქალბატონებისთვის, რომ მათ რეალურად დაინახეს შედეგი. შედეგი დევს ადგილზე, რომ მოსახლეობის ჩართულობამ განაპირობა ის, რომ მაგალითად აშენდა კულტურის სახლი. მოსახლეობის ჩართულობამ განაპირობა ის, რომ მაგალითად გაკეთდა ძალიან დიდი სამაცივრე მეურნეობა. განაპირობა ის, რომ ახალგაზრდები ძალიან დიდი მოტივაციით არიან ახსილნი და ძალიან დიდი მოლოდინები აქვს და გააქტიურდნენ. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს მაგალითები გვაძლევს ჩვენ ძალიან სერიოზული მოტივაციის შექმნის და გაჩენის შესაძლებლობას. თავიდან ამაზე მხოლოდ საუბრობდით, ბუნებრივია იყო მოლოდინი და სწორედ ამ მოლოდინის გამო ჩაერთო მოსახლეობა და შემდეგ უკვე ეს მოლოდინი რომ არ გაუცურდათ და რეალურად დაინახეს რომ აი ამ მათი ჩართულობით მაგალითად მათ სოფელში, მათ თემში, მათ ქალაქში რაღაცა გაკეთდა, რაღაც შეიცვალა, ხო? არის უამრავი ძალიან საინტერესო მაგალითებია, რომელიც აი ამბად ამბის მოსაყოლადაც გამოდგება, როდესაც მაგალითისთვის გეტყვით, რომ სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე ადამიანმა მიიღო კონკურსში მონაწილეობა და გაიმარჯვა მისმა პროექტმა, დაფინანსდა და ის დადგა ასე თქვა არჩევანის წინაშე, ეს იყო სათბური, ენერგოეფექტური სათბური სოფელ ჰერეთის კარში და ის დადგა არჩევანის წინაშე, რომ თუკი ის გრანტს, ან თუკი ის დაფინანსდებოდა, მას მოეხსნებოდა სოციალური დახმარება. და პრაქტიკულად აი ამ პროგრამის, აი ამ ლაგის ადგილობრივი განვითარების ჯგუფის გადაწყვეტილების შედეგად ამ ადამიანმა უარი უთხრა მის ძველ ცხოვრებას, სოციალურ დახმარებას და თქვა, რომ მინ სურს, რომ აი ამ ევროკავშირის აი ამ სიკეთით დავიწყო ახალი ცხოვრება და მართლაც შეგიძლია ჩაბზანდეთ ჰერეთის კარში და ნახოთ ენერგოეფექტური 800 კვადრატული ასე ვთქვათ სათბური, რომელსაც ეს ოჯახი ძალიან დიდი იმედით უყურებს და ესეთი მაგალითები ქმნის სწორედ აი იმედს, მოტივაციას მოსახლეობაში. მადლობა და ბოლოს ელია, კითხავთ, როგორც გადაცემის დასაწყისში და შემდგომ რაც ახსენა ბატონმა ჯუბამ, თავიდან საზოგადოების განწყობა იყო სკეპტიკური. გურჯაანის მუნიციპალიტეტში რა ხდება? რამდენად აქტიურობენ და არიან ჩართულები, რომ მსგავსი სახის ჯგუფები იყოს და სხვა სხვა ინიციატივები დააყენონ? რა თქმა უნდა, ნიჰილიზმი ეს არ ამხოლოდ დღეს მუნიციპალიტეტში, არამედ მთელ საქართველოში ავაწყდებით ამ პრობლემას. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ თუ გადავხედოთ საქართველოს უახლეს ისტორიას, ქართველებისთვის და ჩვენთვის ეს დემოკრატიული პრინციპით მიდგომა და ეს აქტიურად ჩართულობა თვითმმართველობებში და ზოგადად სახელმწიფო ცხოვრებაში უცხო ხილია და შესაბამისად ცოტა შიშის სინდრომიც არსებობს, ეს ბუნებრივია. რა თქმა უნდა, გურჯაანიც არ ექნება გამონაკლისი და აქაც ვაწყდებით ამ პრობლემას და ეს პრობლემა არსებობს ნიჰილიზმის, მაგრამ ნელ-ნელა მეთოდოლოგიური ნაბიჯებით, აი ამ ინიციატივებით, რაზეც ბატონ ჯუბა საუბრობდა, და ხელშეწყობით და მთავარი რა არის, რომ უნდა ვაჩვენოთ ამ ადამიანებს, რომ ეს ყველაფერი არ არის მოჩვენებით, ეს ყველაფერი რეალურია, შედეგები იდება და ეს ყველაფერი ნელ-ნელა უკვე გაუქარწყლებს ყველა იმეჯს, ყველა იმ განწყობას და შემოდრა. რაც შეეხება ახალგაზრდები, გაცილებით უფრო აქტიურები არიან, ისინი უფრო მეტად არიან მოტივირებულები და მათ ეს განწყობა, ნიჰილისტური განწყობა ნაკლებად შეემჩნევათ, ხო? უფრო საუბარში ალბათ უფრო იქნება ეს ყველაფერი და არსებობს ბუნებრივია. რა შეეხება ამ აი ამის დაძლევის მეთოდებს, უნებრივია უნდა გაგრძელდეს აი ეს მსგავსი ტიპის ინოვაციური პროექტების გაკეთება, უნდა მაქსიმალურად იქნეს ხელშეწყობი გარემოებები, რომ თითოეულ ადამიანს ჰქონდეს იმისი განცდა, რომ ვთქვათ, მისი თითოეული მოქმედება, მისი თითოეული ინიციატივა, მისი თითოეული აქტივობა, რომელიც განხორციელდება, ეს არის მნიშვნელოვანი და შეადგენს მუნიციპალური ცხოვრების ნაწილს. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ახლა ახალგაზრდებზე კითხავთ კიდევ, აი რომ როგორ არიან ჩართულები ამ ჯგუფებში და აი რა პრობლემები გადაეჭრათ? პრაქტიკულად შემიძლია გითხრათ, რომ ადგილობრივი განვითარების ჯგუფში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური თემატური ჯგუფი ყავს ახალგაზრდული მიმართულებით. ჩვენ ეს თემატური ჯგუფები ჩამოყალიბდა სწორედ პრიორიტეტული მიმართულების მიხედვით და ახალგაზრდები ძალიან მაღალი აქტიობით გამოირჩევიან. პრაქტიკულად ჩვენ
მათი დაჟინებული მოთხოვნით და მათი ინიციატივით მაგალითისთვის ჩვენ ვიყავით ხაზბეგში, შეხვდით ადგილობრივ განვითარების ჯგუფს, ასევე ბორჯომში, გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმები, ასე იგი მიმდინარეობს უკვე დაგეგმარება, თქვათ, ერთობლივი გარემოსდაცვითი მიმართულების პროექტების განხორციელებაზე, ასევე თვითონ ახალგაზრდების აქტიურობის შედეგად განხორციელდა, თქვათ, ისეთი ტიპის პროექტები, როგორიც არის ლაგოდეხში მაგალითად ფიტნეს კლუბი. ლაგოდეხში არის ფიტნეს კლუბი, კი. ლაგოდეხში ახლა გაიხსნება ძალიან მაღალი სტანდარტების ფიტნეს კლუბი. ძალიან კარგი. ეს არის სწორედ ახალგაზრდული ინიციატივა. მაგალითისთვის ასევე გეტყვით, რომ ლაგოდეხში არის საკმაოდ მაღალი სტანდარტების მუსიკალური სტუდია უკვე, სწორედ ახალგაზრდების აქტიურობით, ადგილობრივი განვითარების ჯგუფის ხარდაჭერით, სადაც ადგილობრივ ნიჭიერ ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ საკუთარი ნიჭის გამოვლენის მიზნით, თქვა და მუსიკალური მიმართულებით განვითარდნენ. აი, სწორედ ეს არის სოფლის განვითარების მთავარი, ასე თქვა, გზავნილი მოსახლეობისთვის, რომ სოფლის განვითარება არ არის სოფლის მხოლოდ სოფლის მეურნეობის განვითარება. სოფლის განვითარება არის სწორედ ფიტნეს კლუბი სოფელში. ყველაფერი ერთად თამოღრილი, ფიტნეს კლუბიც, მუსიკალური სტუდიაც, სამაცივრე მეურნეობაც, ჩირის წარმოებაც, სათბურიც, მესაქონლეობის განვითარებაც და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ ახალგაზრდები ძალიან აქტიურობენ, ჩვენ ახლა გეგმავთ არაერთ შეხვედრას, არაერთ გასული შეხვედრას თანამშრომლობაზე, უკვე კონკრეტული ინიციატივების, კონკრეტული იდეების გამომჟღავნება მიმდინარეობს და ბუნებრივია ასევე მზად ვიქნებით, რომ ვითანამშრომლოთ სხვა მუნიციპალიტეტების ახალგაზრდებთან. დიდი მადლობა, დამატება ხომ არ გინდა რა დიდი? კი, პატარა რეპლიკას, რაც შეეხება ალბათ ჯუბეს შემოთავაზებას თანამშრომლობაზე, ჩვენ აბსოლუტურად მზად ვართ ვითანამშრომლოთ ყველა იმ ორგანიზაციასთან, ყველა იმ სამოქალაქო პლატფორმასთან, ყველა იმ მუნიციპალიტეტთან და გავიზიაროთ მათი გამოცდილებაც, ასე რომ ჩვენი კარი ყოველთვის ღია. მე წარმატებებს გისურვებ, დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები ყავით, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დისკუსია ხორციელდება ტელეკომპანია გურჯანის მიერ აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის პროექტის ფარგლებში. სატელევიზიო პროგრამის დამზადება შესაძლებელი გახდა ამერიკელი ხალხის მხარდაჭერის შედეგად ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით. სატელევიზიო პროგრამის შინაარსზე პასუხისმგებელი იყო ტელეკომპანია გურჯანი, შესაძლოა არ გამოხატავდა ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ან აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის შეხედულებებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ლაგოდეხში KIA საერთაშორისო კავკასიის პროექტების მართვის მენეჯერი ჯუბა მარუაშვილი და ასევე გურჯაანში მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს წარმომადგენელი ილია საყვარლიშვილი. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ და დაინტერესდით ჩვენი გადაცემით. ნახვამდის.